რამდენად შეესაბამება საზღვაო ნავსადგურების ტექნიკური მდგომარეობა და პერსონალის მომზადების დონე საერთაშორისო ნორმებსა და საქართველოს კანონმდებლობას, როგორ ასრულებენ ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს პორტების მფლობელი კერძო კომპანიები, აღნიშნულ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო შეამოწმებს. საქართველოს ყველა ნავსადგურში სააგენტოს სპეციალისტები ერთი კვირის განმავლობაში დარჩებიან და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში რეკომენდაციებს შეიმუშავებენ. როგორც სააგენტოში ამბობენ, შემოწმებებს რეგულარული ხასიათი აქვს და მნიშვნელოვანი დარღვევები აქამდე არც ერთ ნავსადგურში არ აღმოჩენილა. შემოწმების მიზანია დავრწმუნდე, თუ რამდენად შეესაბამება ნავსადგურების ტექნიკური მდგომარეობა, ნავსადგურის პერსონალის მომზადების დონე, ავარიული სიტუაციების მიმართ მზადყოფნა და ზოგადად თუ როგორ ართმევენ თავს ნავსადგურის მმართველი კერძო კომპანიები კანონით და ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებს. თითოეული ნავსადგურის შემოწმება დაახლოებით ერთ კვირას გასტანს და შემოწმების შემდეგ დაიდება კონკრეტული ანგარიში, რომლის მიხედვითაც შემდეგ ნავსადგურებს მიეცემათ რეკომენდაციები თუ დავალებები. ასევე ჩვენ ფიქრობთ და ველოდებით, რომ წელს საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის ეგიდითაც შეიძლება მოხდეს მსგავსი სახის შემოწმება, ამიტომ ეს იქნება ერთგვარი პრევენციული ზომა იმისთვის, რომ პრობლემა არ შეექმნას ქვეყნის რეპუტაციას.